სამედიცინო დეპარტამენტის სახელით კიდევ ერთხელ გილოცავთ და უფალი ფარავდეთ თქვენ და სრულეთ საქართველოს. აბა პასკებს დავაგემოვნოთ. და ქრისტე აღდგა. ჩემი დღეს მიულოცეთ არასრულწლოვან მე-11 დაწესებულებაში არასრულწლოვან ხალხებს, დაურიგეთ პასკა და კვერცხები, მიულოცეთ აღდგომის დღესასწაული. ტრადიცია გრძელდება, ეს არარცხელ გაგვიკეთები ესეთი ღონისძიება, ორგანიზაცია Global Bridge და იგეგმება მომავალში რამდენიმე ღონისძიების ჩატარება და ყურადღების ქვეშ იქნებიან. ეს არიან ეს ბავშვები ჩვენი ნაწილი, საზოგადოების ნაწილი და ყველანაირად უნდა ყველაფერი შეუკვნათ ისეთი პირობები, რომ დაბრუნდნენ თავიანთ ოჯახებში სრულყოფილი ადამიანები. არასამთავრობო ორგანიზაცია Global Bridge-ის წარმომადგენელი ბატონი გიორგი ელბეკოვი ჩვენ დაწესებულებას ესწუმრა შობის წინვალი დასასწაულზე და დაპირდა ბავშვებს, რომ ასევე მოვიდოდა ჩვენთან აღდგომის წინვალი დასასწაულის მოსალოცად. მან დღეს შეასრულა დანაპირები, მოვიდა ჩვენ დაწესებულებაში, ბავშვებს მოუტანა საღდგომო კვერცხები და პასკა და მოულოცა აღდგომა.